Parto Samokalako საზოგადოების მონაწილეობით რეგიონული საჭიროებების შეფასება ამ სახელწოდების ტრენინგი დღეს გაიმართა. Შერეული ჯგუფებით დაკომპლექტებულ შეხვედრაზე მოხდა იმერეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების მაგალითზე საჯარო მართველობაში არსებული მდგომარეობის შესწავლა და უმთავრესი პრიორიტეტების გაცნობა. Მთავარი თემა დღეს განხილვის თუ როგორ შევისწავლოთ საჭიროებები, რომელიც არსებობს ჩვენს რეგიონებში, რომ ამ საჭიროებებმა მოიყარონ და ასახვანახონ იმ პროგრამებში, რომელიც იქნება შემუშავებული ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიერ. Და სულ პროექტში მონაწილეობას ღებულობს 32 ადამიანი, რომლებიც შემდგომ თავიანთ მუნიციპალიტეტებში ჩაატარებენ მთელ რიგ საქმიანობას და ამით ხელს შეუწყობენ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს მუშაობაში. Training სამთავრობო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. Მათ შორის იყვნენ მონაწილეები მაღალმთიანი რეგიონებიდან. Მათ არასამთავრობო სექტორის რეგიონებში გაძლიერების მიზნით მსგავსი შეხვედრების მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. ჩვენ ჩართული ვართ ამ პროექტში. Ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროექტის განხორციელება მთიან რეგიონებში, რადგან ძალიან ბევრი პრობლემა დგას გენდერული ბიუჯეტირების თვალსაზრისით, ბევრი პრობლემები დგას ბიუჯეტის სწორად განკარგვის და გამჭვირვალობის მიმართულებით და ჩვენ ვეცდებით უფრო აქტიურად ჩავართოთ აი ამ პროექტში და განვახორციელოთ ის რეკომენდაციები, რასაც შემდეგ მოგცემს სამოქალაქო საზოგადოების სექტორი. საუბარი იყო ბიუჯეტირების პროცესზე მუნიციპალიტეტებში, მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეების ანგარიშვალდებულებაზე მოსახლეობასთან. ამ პროცესში ჩვენ როგორც ადგილობრივი სათემო ორგანიზაცია ჩართული ვართ აღნიშნულ პროექტში. ამის შემდეგ იქნება კვლევების ჩატარება, მონიტორინგის ჩატარება, რაც გამოავლენს იმ საჭიროებებს, პრობლემებს, რაც მუნიციპალიტეტებში არსებობს. შემდგომში ჩვენ ვიმუშაებთ პროექტის ფარგლებში, იქნება კომპონენტი არის ცინე საგრანტო პროექტში, გათვალისწინებთ ცინე საგრანტო კომპონენტი, რომელიც ხელს შეუწყობს ადგილობრივ მუნიციპალიტეტში, თქვათ, ინჟინერის სექტორის განვითარება. მნიშვნელოვანი პროექტია, გამომდინარე იქედან, რომ მიზნად ისახავს თვითმმართველობაში მიმდინარე პროცესების გაჯანსაღებას და ასევე ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ ამ პროექტის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის გაძლიერება, ხელშეწყობა და ჩართულობა. ორ წელს გასტანს, როგორც ვიცით, პროექტი და იმიც ვიტყოდ, რომ ეს ორი წელი იქნება როგორც მუნიციპალიტეტისთვის, ისე პროექტის ავტორებისთვის საკმაოდ ნაყოფიერი და შედეგის მომდენ. ტრენინგი პროექტის გურიის, იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმის სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების საერთო ფორუმის სახელმწიფო მართველობის რეფორმის საგზაო მონიტორინგისთვის ფარგლებში მოეწყო. მისი ხანგრძლივობა ორ წელს შეადგენს და ევროკავშირის მიერ ფინანსდება.